ze batonzuiat mogesalmebit pirdapir eterši khart. Rogor Mogesalmebit, zandebit, mogesalmebit. rogor chaiara ghamem da dghem Kievshi. Normalurat, normalurat, khatashoris kangashebi aq qovel dghe tskhaddeba dgheshi ramdenjermes da amito isi agar reagirebt, ra tavidan rogor reagirebdit gakhsot tken ro kangashi ro gamotskhaddeboda omis da tsrebis dros qela tavshesaprebshi midioda da akhla ar arii aset imgomareoba akhla ra anu gamotskhadda kangashi iqo sadgats chamovarda magram zalyan didi mkharia kievis mkhare da Kievshi tviton mosakhleobas am shemtkhovashi araperi damokrebia sapt. Ki batono. Ძალიან კარგი, თუმცა აი ძალიან შემაშფოთებელი განცხადებები კეთდება რუსეთის მისამართით ოფიციოზის უკრაინის ალექსი არესტოვიჩი პუტინზე. Ამბობს, ფიქრობ, რომ ბიჭს უნდა რომელიმე ტაქტიკური ბირთვული იარაღი სადმე მაინც ააფეთქოს. Იყო საუბარი ქიმიური იარაღზე, მაგრამ ეს ვერ დადასტურდა, ხო? Ამ მონაცემებით არსებული ბატონზე, რომ მოგვიყვეთ რა ხდება მანდ, როგორი არის დამოკიდებულება, იცით რომ საქართველოდან მოიმგზავრება დელეგაცია მათ შორის ოპოზიციის ნაწილის შემადგენლობით, როგორ უყურებს ქართველობა, მანდ ყოფი ქართველობა, ძალიან ბევრი ხართ, პლუს მებრძოლები, როგორ აფასებთ ამ ჟესს, რა თქმა უნდა, ეს არის პოზიტიური ნაბიჯი, მაგრამ რას ელოდებით? Პირველ რიგში, ქართულ დელეგაციის სტუმრობასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ჩვენ სხვა საქმეთ ვართ აქ დაკავებული და ქართულ პოლიტიკას ნაკლებად უყურებთ, რა, ანუ იქ ნაცი ქოცი რაღაცა პლუს მინუს არ გვაინტერესებს, ესა ძალიან გვცხენოდა, როცა ჩვენს საქართველოს დამოკიდებულებას, ოფიციალურ დამოკიდებულებას ცუდად აღიქვამდნენ აქ, მაგრამ შემდეგ გამოსწორდა სიტუაცია, სხვათაშორის ახლა დღესდღეობით უკვე ისეთი მდგომარეობაა, რომ საქართველოს და აზერბაიჯანის დამოკიდებულებას დადებითად აღიქვამენ და სომხეთის მთავრობასთან აქვთ შეკითხვები, რა, ხალხზე არ არის საუბარი, სომხეთის მთავრობასთან აქვთ გულისწყვეტა. Რაც შეეხება ვიზიტებს, აქ ბაიდენის ვიზიტი იგეგმება და ის უფრო მნიშვნელოვანი ახლა ომისთვის, საქართველოსთვისაც, უკრაინისთვისაც და მსოფლიოსთვისაც და ამის შესახებ გეტყვით, რომ ომის დაწყებამდე ბაიდენი საერთოდ არ ელაპარაკებოდა ზელენსკის ტელეფონზეც კი იხვეწებოდა კაცი, რომ დამელაპარაკეთ, იქნებ ბოლოჯერ მხედავთ, მაგრამ აი ასე განვითარდა იმ იგნორიდან დღემდე, განვითარდა პერიპეტიები, ისეთი ამბები მოხდა, რომ უკვე ღირსების საქმეა ბაიდენის ღირსების საქმის, ფოტაშორის ამერიკის პოზიცია ამ საუკუნეში, მთლიანად რომ განვიხილოთ, აქ გლობალურ რა შეხედოთ, როგორ მოვიდა პუტინი ტანკით კიევამდე, რა, 21 საუკუნეში შეიქმნა მუსლიმ ისლამის ფუნდამენტალისტთა საფრთხე 11 სექტემბრის ტერაქტიდან 2001 წლიდან და გადაიხარა იქეთ ამერიკის საგარეო პოლიტიკა, სირიაში ომები, ავღანეთში, ერაყში, ლიბიის კრიზისები და არავის არ ეცალა პუტინისთვის. Putinii საქართველოში შემოვარდა, უკრაინაში შემოვარდა და ამერიკა და დასავლეთის ძიოდა დაყვავების პოლიტიკა ეთამაშა. სხვათაშორის ბაიდენიც იყო ამ საქმეში, როდესაც გადაწვირთვა დაიწყეს. მათ გახსოვთ ეს ამბავი, თქვენ როცა ობამა აირჩიეს 2008 წლის ბოლოდან უკვე საქართველოს ოკუპაცია მომხდარი იყო სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის, როცა გადაწვირთვა დაიწყო ობამამ, ბაიდენმა და ჰილარიმ და ჩრდილოეთის ნაკადი ერთი მაშინ გაიხსნა. ეს ყველაფერი პუტინმა ძალიან კარგად შეისწავლა და იფიქრა, რომ ვერაფერს ვერ გამიბედავენ. 2014-ში ყირიმი წაიღო და მაშინ ჩრდილოეთის ნაკადი ორზე დათანხმდნენ 2017 წლიდან. ანუ იფიქრა, რომ ყველაფერი შემრჩა რა და ესეც შემრჩება და ძალიან ისეთი რაღაც გამოუვიდა რა, ძალიან სულელურად შემოვიდა, როგორც ეძახიან მას უკაცრავად და ხუილოს, როგორც ეძახის სოფლიო, აი ასეთ სიტუაციაში აღმოჩნდა. მაგრამ აი ბატონზვიად, მაქვს ეს კითხვა, აქ არსებობს ასეთი ნარატივიც თბილისში სხვადასხვა საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ჯგუფებში, რომ საბოლოო ჯამში ბატონი ზელენსკი ითხოვს საუბარს თავად პუტინთან და საუბრობს ნეიტრალიტეტზე და ანუ ამ ომის შედეგიო რა არისო, ამხელა ხა ჩემგან არ გესმით პირველად ეს ნარატივები, ხო? ამხელა გაწირვის, ამხელა მსხვერპლის შედეგი უკრაინისთვის რა არის, თუ კი ისევ ყირიმის და დონეცკის და სხვა ტერიტორიების ნეიტრალიტეტზე იქნება საუბარიო. აი ამას როგორ აფასებენ თქვენ? ეხლა ვრცელი მიმოხილვა გააკეთეთ და ლოგიკურად გამიჩნდა ეს
კითხვა რომ აქ ასეთი მოსაზრებებიც არსებობს, ხომ? სად გეთახმებით რომ აღარ იქნება პოლიტიკა ისეთი, სოფლიო გეოპოლიტიკა როგორ ამ ომის შემდეგ, მაგრამ თავად უკრაინისთვის, აი რატომღაც ეს არ არის ჩემი მოსაზრება, ბუნებრივია და მე ვცდილობ საერთოდ რომ ეთერში არ გამოვხატო ჩემი პირადი მოსაზრებები, უბრალოდ აი ხა სხვა რომ მიჯდეს ამ არგუმენტს გეტყოდათ თქვენ, რომ აი რა შედეგია უკრაინისთვის. დასავლეთიც მაგაზე შეთანხმებული იყო სხვათაშორის, რომ ნატოში არ მიიღებდნენ უკრაინას, ეს გაცხადებული საკითხი იყო, რის გამოც პუტინი ამბობს, რომ მე შევედი, იმიტომ რომ ისინი ნატოში შევლენ და იქ ნატო შეიარაღებას განათავსებენ და ხარკოვიდან დაბომბავენ, ამიტომ დავბომბოთ, მოდი ხარკოვი, ასეთი ნარატივი ჰქონდა პუტინს. რაც შეეხება ამ მოლაპარაკებებზე დაფიქსირდა ეს სხვათაშორის სტამბულის მოლაპარაკებებზე და არახამიამ გააჟღერა ეს, ანუ არახამია იყო უკრაინული მხარის მეთაური, მაგრამ ბევრი უკმაყოფილო დარჩა აქაც, კი ბატონო, იმიტომ რომ რისთვის ვიბრძვით, ჩვენ რისთვის ვომობთ, თუ მაინც ისე უნდა დარჩეს, რომ მას ყირიმი, ლუგანსკი და დონეცკი წაღებული ჰქონდეს და ჩვენ ამ ხელამ სხვერპლი გავიღეთ. მაგრამ ეს არის გრძელვადიანი გეგმა, მათ შორის ისიც, რომ სანქციებით დაასუსტონ მაქსიმალურად, რომ დაასუსტონ ბოროტების იმპერია, ნახეთ თქვენ, რომ უპრეცედენტო სანქციებია და ანუ არ არის ჯერ გადაწყვეტილი, ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთი შეთავაზება აქვს უკრაინულ მხარეს და მეორეა, რასაც მოილაპარაკებენ ერთმანეთს, ხო, ის ხახიც გიჟები ვარ თუ ამბობს, ატომს გესვრი, ქალაქებს დაუბომბავ, კიევს დაუბომბავ და ესენიც ჯერ კიდევ უთმენენ, იმიტომ რომ შიგნით ძალიან საინტერესო ძვრები მიდის იმ ბუნკერის ირგვლივ. პუტინს გარემოცვა უკვე ძალიან ისე ყავს, რომ არავის არ უნდა, არავინ იცის ვინ გამოჩდება იქ შტაუნფენბერგი თუ ბრუტუსი, რომელიც ჩაარტყამს ზურგში, არავინ იცის, მაგრამ ანუ რამდენიმე ვარიანტი განიხილება რა და უკრაინა დათმობას არ აპირებს არახამიას, იმის გამო საყვედური მოხდა, კი ბატონო, აქაც იყო, აქაც ითქვა ეს, რომ შენ როგორ დაუთმე იქ ყველაფერი, მაგრამ ის კაცი ამბობს, რომ მე ახლა ჩემთვის მთავარი მიზანი იყო, რომ ცეცხლი შევწყვიტოთ და დაველოდოთ მსოფლიოს. ჯერ ჩვენ შეიარაღება არ ჰქონდა, ჯარი არ იყო მომზადებული, ახლა უკრაინას ყველაზე დიდი ჯარი ყავს ევროპაში და მალე გვექნება ყველაზე დიდი შეიარაღება რა და შეიძლება ამას არ უნდა ვამბობდეთ ეთერში, მაგრამ მე უფრო სხვანაირად ვისაუბრებ, იმიტომ რომ რა ვთქვათ, უკრაინა არავის დასხმია თავს, ისინი დაგვესხეს თავს ეს სასახად, რა თქმა უნდა, როგორც 2008 წლის შემთხვევაშიც, ამ შემთხვევაშიც ისტორიული სამართლიანობა საქართველოს და უკრაინის მხარესა. მე უბრალოდ აი ახლა ვრცელდება ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ქართულმა ნაციონალური მოძრაობის მიერ უკრაინაში შესაძლო პროვოკაციების მოწყობის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ინფორმაცია უწყების მიერ დაუყოვნებლივ გულისხმ ეცნობა უკრაინელ კოლეგებს, ბატონმა გიავოლსკიმ გააკეთა ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით განცხადება და სწორედ ამიტომ არ არის ჩართული საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის შემადგენლობაში ნაციონალური მოძრაობა. ანუ ეს შესაძლებელი არის, რომ ანუ უკრაინაში პროვოკაციას გეგმავდეს ნაციონალური მოძრაობა და საქართველოს უსაფრთხოების სამსახურმა გაიგოს და უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა ვერა, ან რაზე აქ ხო არის ციცაუბრი? არ ვიცი, ვოლსკის შიშებზე ვერაფერს გეტყვით, შეიძლება მას ისეთი როგორც ამობენ, რომ აკილა პასტაზნოსა, უკვე ვოლსკის თავისი პრობლემები აქვს და ფობიები აქვს, ქართული ლეგიონი არავისე თავდასხმის კინდა პოლიტიკურად და კინდა სამხედრო თვალსაზრისით. არა, ბატონო, იგი არაფერ შუაში არ არის, ეს ინფორმაცია ოფიციალურად სახელმწიფო უსაფრთხოების გამოიძიებენ, რა თქმა უნდა, და ეს შეკერილი საქმეები და რაღაცები, არ ვიცი, ნაციონალური მოძრაობა რას აპირებს და ამაზე ვერ გიპასუხებთ რა, მაპატიეთ, არაფერი ვიცი ამასთან დაკავშირებით, რომ პარტიების საკითხებში ვერ ვერკვევით აქ ჩვენ ქართული ლეგიონი ვართ იმაზე მოტივირებული, რომ დავიცვათ უკრაინა და დავიცვათ საქართველო აქ და შევებრძოლოთ იმ რუსეთს და საქართველოში კიდევ პარტიების ბრძოლებია, როგორც 1921 წელს იყო და ქვეყანა დაგვემხო თავზე და მერე პარიზში წავიდნენ და იქაც სანამ არ დაიხოცნენ ერთმანეთს ეჩხუბებოდნენ პარტიების გამო და პოლიტიკური ნიშნის გამო, სოციალ ფედერალისტი იყავით თუ ეროვნულ დემოკრატი, აი ამის გამო და საქართველო არ არსებობდა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. აი ასეთი ამათი იდეური შთამომავლები არიან ახლა ესენი რა და
arătnăi comentarii să găvă câte păgătând dacă au cineva mircevni, aici dacă globalul să găte cel mai sigur, tam completul ucraineni. Bătăuți a cei guacșii de drăda, mămînda, îți hotut cu ei, mă gătu șeheba, tavat găsăge biarom samu cala copiri statusit, chiar dări grept monetile obaz, brzolepși magram. Zalian argirom bevri cartueli, brzuișis realura de brzuiș să cartuelos tuisat, magram. Cu ei niadri tu unda șeit sualos tuara, mă absoluturat neutralur că îți guacșii am timit avram. Ertiv subchrib, chiar suple bat, xadeps rom. Cui n-am biceps, bate vitez miva ge dahtak ideuat, cahicaladzet, salume zura bicuilit. Meure subchrib, garcave ul narat evi mai int modis tu chiar suple bizganara, mata napilire buli persoane bizgarom. Realura da is contingente, asept cu at aris zilita da is contingente, vint parti uli gavleni taris mochedrili. Da itzit cuen rom, da imedia es moixne ba, cu ramolod din gact ai esm tavari gherdzi romelic arsebobs da miar momigonia es khob namdulat qolam icit rom qvela khelisuflebis magalchinosani ambobs rom oficiozi ukrainis aris nacionaluri mozdraobis da opozitsiis arastori informatsiis gavlenis kvesh tavari kitkva minda kitkhot chamodian kho sakartvelos delegatsia chamodis zalian mikharia rogor sakartvelos mokhalakes sakartvelos khelisuflebis es gadaqvetileba ai stored amas vekitkhebodi ყველას ვინც მთავრობიდან მოდის ან სახელისუფლებო ჯგუფიდან შანსი არის რომ პირისპირ დაელაპარაკოს მათა იქნება ეს ძვრა თქვენი აზრი და უნდა იყოს ალბათ ხო მეთანხმებით რომ ახლა ომის დროს მეგობარ უკრაინასა და საქართველოს შორის ურთიერთობებს ეს თქვენი აზრით მე თქვენ გეკითხები წაახალისებთ წინ წაწევს თუ რას ელით Cela sunt a vela paracot, sa e tot da menim, unda ila paracot, ne-i tvoi, ne-i magram. Ai sa cartelul sa atomgat, chrianuri, aca chistit trebuie, ro, e tvoi, ne-i minam zgau, si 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 schwa, si trile schwa, i se rogor, schwa, deschwa, tu si halobo, da, tu si ris schwa, cu el am ițit, este da. Ai pine tvoi, aga, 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 pineti, o zac hamedis, da, ne-i paruri, da, cu el am ițit sro, pineti, arasos, arce, ar trebui, arce, tu care. Roșeche da, chiar am gomar eu bătării pe întreaga riad ganat scada. Schweda neta, scada șoris, ria izigve neta urigo, riad ganat scada. Natoși șesli surili șesachip. Am ischem de grușet ma da itzco turtna baltez cuvze. Tavisi ploti. Strada. Tresu cu Natoș ploti șevida baltez cuvși. Anu tu șen aribrtui șen iuplebe bistui. Aravinar da gitzau șen. Es adres da uțeri. Am adero Jordania. Gaik scada aravinar aravinar miacție. Poate că bata manerche. Iomada, șein arțenat, avisit, da, da, mă uchi de bluba. Anu, ghizelenski, rugă, ce ulivo, aha, ce ulivo, mire, de o dați de buda, virat, Medvedchuk, premier ministrat, Janukovici, da, blunde buda, prezidentat, da, ucraine, rihahi, mohte buda, masobri, represie, da, rusopilo, ce ulivo, buda, ima azrusno, Ucraina, ce ulivo, da, Ruset, tavisi nebit, da, muatsko, raga, sahali, maidan, da, raga, sahali, sulaveri, comitetul. Bucașii sa parlamento delegației, vizit, raga, sahali, mama, sori, ganska deba, unda gavaketut, ganska debi doneze, mai sunt unda gavaketut, polovet ma gamot, ca magaida, Kenningsbergis, tavisi, survili, gats, hadaro, este ce mi teritoria, da, odesle, unda, adres, istoriul sa matlianova, Japonia, gamot, ca Kurilis kunzulebze, da ikats daiqo rusetma svatashoris aghmosavetis flotis tsurtnebi, magram es ari mati strategia, mkhod es ari ro ragas kuntebi sheatamashos ro vigatsa sheashinos, magram a veravis ver sheashinos, mitomedes gulshi minakhet rogor chaizira Moskovi, mati mtavari kreiseri shavzgvaze da ukve shavzgvaze hegemonia dakarges ra, imetoro qvelaze zvieri gemi flagmani romelis qoda chaizirat da qvelam nakha ro ararian eseti daumartshebeli kveqana ararian, mat aviatsiasats vkhedab da masă pehota gheara, ce e ceva, kveitems tu, sahmele tu jarebs, rahal himodian, kedau, tu, anu, arari, asete, sashi și rogoriți, kveșinie, ise ar kuhs, ise ar cuims, rogoriți kuhs, da, magram, aravi nartho, sagartul este în slujba, și nu mi-a mai spus, magram, ho, ai es minda, mi-am rom, sagartul este în slujba, ho, ai es minda, mi-am rom, sagartul este în slujba, ho, ai es minda, mi-am rom, sagartul este în slujba, ho, ai es Tolos romelicat star mamat genere. Cui întâlneam gurul de asta ucrainașin poriu cartoriz albat cuvântul. Iar atomarit ga. Cui în foc vălam iti sro saerto sabtegua. Rusetis sabtegua.
ყველას. Განსაკუთრებით საქართველოს 20% და მეტი აქვს ოკუპირებული და ყოველ ეგზადება ოკუპაცია და ანექსია და ქართველების გატაცება იქიდან და არანაირი საქმე არ შეგარა და არანაირი თქვა სტატუნაშვილზე ეჩივლა თუ რაღაცა. ერთი რაღაცა თქვა მამულაშვილმა ისიც სხვანაირად გადათარგმნეს, რომ ტყვეებს ჩვენ არ ვიბარებთ, უკრაინელებს გადავცეთ და ყველაზე ძებნა გამოაცხა და რუსეთმა დამნაშავე სახელმწიფო. ბატონზვია, გავიგე, გასაგებია. ბატონზვია, კითხვა მინდა დაგიშვათ. ბატონზვია, ბოლოსკენ მინდა კითხოთ, ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ორი წუთი დაგვრჩა, რომ საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რომ ჩვენ ყველანაირად მხარში ვუდგავართ უკრაინას, აი ახლაც მიემართებიან ხომ და თქვენს რომ თავად მართ პარტიაში ამბობენ, რომ ეს უკვე გავრცელებულ დეზინფორმაციას ერთხელ და სამუდამო წერტილი დაესმევა, მაგრამ ყველანაირად დაუდგებით გვერდზე, მაგრამ ეროვნული და პრაგმატული ინტერესებიდან გამომდინარე, აი ის, რასაც უკრაინის ოფიციოზი მოგვიწოდებს, რომ არ გადმოიტანოთ უკაცრავად აგერ დრო და მომენტი გაქვთ, ტანკებით შევარდეთ სოხუმშიო, ამ მომენტში არის საქართველოს ეროვნული ინტერესების დამაზიანებელი, იმიტომ რომ შესატყვისი არც მდგომარეობა 2008 წელი გვაგადატა ანილი და გავებული და გავეშაპებული რუსეთთან მოგვიწევს შებმაო. რას როგორ შეაფასებთ ამას? ვეთახმები, რა თქმა უნდა, არანაირი სამხედრო ნარატივი ჩვენ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის სეპარატისტულ რეჟიმებთან ამ ეტაპზე არ გვჭირდება და საერთოდაც არ გვჭირდება, ხო? იქიდან ჩვენ იმდენი დევნილი ვყავს, ეს დევნილები, რომ და მათ შორის ეთნიკური აფხაზები და ეთნიკური ოსები, არავინ არ ამბობს იმაზე, რომ იქ მხოლოდ ქართველები ყველა ნორმალური ადამიანი გამოიქცა იქიდან, ან ვინც ვერ გამოასრო, ან დაიხოს და ან და შეეგუა რაღაცნაირად ადგილობრივ სიტუაციას, თორე იქ არ ყოფილა კონფლიქტი მხოლოდ ეთნიკურ ნიადაგზე, ეს იყო რუსეთის მიერ ჩადებული თავიდანვე და აი ამ კონფლიქტებს ამ რუსეთის ნაღმზე აუფეთქდით ჩვენ, ასე რომ ვთქვა, თორე არც ისინი არიან მაყოფილი, ვინც იქ დარჩა და არც ამდენი დევნილი, რა თქმა უნდა, ხო? არავინ არ უნდა იფიქროს იმაზე, რომ ჩვენ ახლა ომით და ტანკით შევათ, ეს თქვა ვიღაცამ, კი, რუსეთიდან, უკრაინიდან ვიღაც ბლოგერმა, რომ თუ არ აქვს მნიშვნელობა, ვინც თქვა, ესენი ომში არიან და შეიძლება რაღაცები მოგვიწოდონ ჩვენ ამათ უნდათ, რომ თემა მსოფლიომ დასხოს პუტინს, მაგრამ ასე არ არის, ხო? ჩვენ უკან მოსახეთი უნდა გვქონდეს, მაგრამ მამაცურად, ლიდერულად, რაღაცნაირად უნდა დავაფიქსიროთ ასეთი მხდალი პოზიცია, რომ გარეთ მხდალი, შინ ძლიერი, აი ასეთი სამარცხვინო პოზიცია უნდა ქონდეს. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენი ტერიტორიები ოკუპირებულია რუსეთის მიერ. რუსეთმა დაიწყო ომი 2008-ში, 92-ში, 1801 წელს და 1810 წელს იმერეთის სამეფოს გაუქმებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც დაგვეშავა ჩვენ რუსეთმა, ეს ყველაფერი ახლა უნდა ვთქვათ, ამას ვამბობდი, რომ ფინეთმა, პოლონეთმა და იაპონიამ თქვა და ასე უნდა ვთქვათ ჩვენც, რომ იმ ხალხთან ერთად შევიდეთ და რამდენჯერ მკითხეთ თქვენ და ვერ მივედით იმ პასუხამდე, როგორ იქნება მსოფლიო წესრიგი ომის შემდეგ. ძალიან ცოტა დრო გაქვს, 30 წამში ჩამოაყალიბეთ ხომზვია. ომის შემდეგ იქნება ახალი მარშალის გეგმა, რომელზეც ჩვენ უნდა ვიყოთ უკრაინასთან ერთად და ეს მკაფიოდ უნდა გავაცხადოთ. არ ვერთვით ბატონო ომში, ჩვენი ბიჭები წასულები არიან და იბრძვიან, ვისაც ეხალისება წასულია მოხალისედ, სახელმწიფო ვერ ჩაერთვება ომში, მაგრამ ყველა მიცოდეს, რომ ქართული ტერიტორიები ოკუპირებულია რუსეთის მიერ, რომელიც საქართველოში დაიწყო რუსეთმა. ამისთვის რა უნდა? მადლობა, მადლობა ზვიად ბაღდავაძეს, რომელიც კიევიდან ამდენი ხნის განმავლობაში იმყოფება კიევში და გვაწვდის უახლეს ინფორმაციებს. მადლობა ასეთი საინტერესო პოლიტიკური ანალიზისათვის. გავიდეთ რეკლამაზე და